სინამდვილე ცხოვრობ, არ შეიძლება არ გავყვეთ იმ ციფრებს, რასაც ქვეყანაში უმუშევრობის დონის შემცირება ქვია, ქვეყნის მასშტაბით ვამბობ, ამ შემთხვევაში რუსთავთან მიმართებაში ინვესტიციებზე იყო საუბარი, 31 მილიონ 554 ლარის ინვესტიცია რუსთავში მოზიდული, ამ კუთხით 544 ადამიანია დასაქმებული. შრომის საშუალო ანაზღაურება 2014 წელთან შედარებით გაზრდილია 618 ლარ 756 ლარის მოცულობაში. გაითიშა თქვენი ხმა. ბატონო ირაკლი, მე კიდევ ერთხელ გირჩევთ, უბრალოდ ეს არ არის ის ფორმატი, სადაც თქვენ ერთმანეთში იკამათებდით.